Kartulos ne başı istiki dazar rebulta dakhmar rebistuiz gamu kopili tanxebis kharjvis monitoringis jgupebi uke sheikna mis shesakheb ghevandel briefingze koalitsiis press speaker ma maya panjigidzem ganatskhada misit mit biznevanishvilis mier sakartulos byudzhetshi gadaritsquli 80 milioni lari unda mokhmardes tiki dazar rebuli mosakhleobistuis kompensatsiebis gatsemas panjigidzis ganatskhadebit rom ara tiki uri ubedureba biznevanishvili jaremas ar gadaixtida radgan sanktsia ukanonoa მთავრობას გაფლანგული აქვს სარეწველო ფონდები და მოსახლეობას პირდება ძალიან მცირე კომპენსაცია, სწორედ ზარალი არის ძალიან დიდი, სწორედ აი იმის გამო რომ მოსახლეობა მიიღოს მთლიანი კომპენსაცია თავისი სრული ზარალისა, ბიძინა ივანიშვილმა იპოვა ეს ერთადერთი კანონიერი გზა, რომ ბიუჯეტში შეეტანა ეს 80 მილიონი ლარი.